ეს მიერ შექმნილი იარაღი განეკუთვნება პისტოლეტ ყურამქოვის კლასს. მისი სახელი არის ტაო და წარმოადგენს ბულპაპის სისტემას. სოფლიოში ყველაზე საუკეთესო ვაზნა პისტოლეტ ყურამქოვისთვის არის ლუგერის ვაზნა. Ყველაზე კომპაქტური სისტემა არის ბულპაპის სისტემა და ყველაზე საუკეთესო დამშვებ სასხლეტი მექანიზმი არის კალაშნიკოვის. ვეცადეთ სამი საუკეთესო თვისება შეგვეერთებინა და სინთეზი მოგვეხდინა იარაღის და გამოგვივიდა ამგვარი ტიპის პისტოლეტ ყურამქოვი. რას ნიშნავს თვითონ ბულპაპის სისტემა? Გამოსაკრავი გადატანილია წინ, ჭიდი გადმოტანილია უკან. ეს გვაძლევს საშუალებას, რომ იარაღი სიმძიმის ცენტრი გადმოვიტანოთ უკან და ფაქტიურად აღარ არის საჭირო კონდახი. ლულის სიგრძე არის 300 მმ. Ამ მცირე ზომის გაბარიტებთან შედარებით. ჩვენს მიერ შექმნილ იარაღში გამოყენებულია სხვადასხვა სისტემის იარაღების კვანძები. ეს იარაღი ძირითადად გამოიყენება საპოლიციო დანიშნულებისთვის. Მაგალითად, სპეცდანიშნულების რაზმებისთვის, სპეციალური ოპერაციების ჩასატარებლად და გადის პისტოლეტ ყურამქოვის კლასში, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ. იარაღი თავისი მონაცემებით შეიძლება შეედაროს ხეგლერ კოხის MP5-ის პისტოლეტ ყურამქოვს, უზის, ინგრემს და სხვა თავის მის კლასში მყოფ იარაღებს. მაგრამ ჩვენი იარაღი გამოირჩევა განსაკუთრებული საიმედოობით, რაც ჩვენ გამოცდების შედეგად მივიღეთ. ჩვენს მიერ შექმნილი იარაღი წარმოადგენს პისტოლეტ ყურამქოვების კლას 9 მმ-იანი ლუგერის ვაზნაზე, რომელიც მუშაობს თავისუფალი საკეტის პრინციპით. ჩვენი იარაღი შექმნილი არის ნაწილობრივ AKM-ის ბაზაზე, გამოყენებულია AKM-ის გამშვებ სასხლეტი მექანიზმი, ჭიდი იკვებება 32-იანი, ისა იარაღი იკვებება 32-იანი ჭიდით. სისტემა იარაღის წარმოადგენს ბულპაპის კლასის სისტემას. სამიზნე გააჩნია დიოპტრის ტიპის, რომელიც რეგულირდება და დგება 4 პოზიციაში სხვადასხვა მანძილზე. იარაღს გააჩნია გადამყვანი, რომელიც ფიქსირდება, არის ერთეულოვან ჯერზე და ავტომატურ ჯერზე. გააჩნია აგრეთვე კომპენსატორი, რომელიც არეგულირებს ავტომატური ჯერის სროლისას იარაღის სტაბილურობას არეგულირებს. პისტოლეტ ყურამქოვი ტაო. სიგრძე 570 მმ, ლული სიგრძე 300 მმ, კალიბრი 9-19 მმ-ზე ლუგერი, ვაზნების ტევადობა 32. სროლის რეჟიმი ავტომატური და ერთეულოვანი ჯერით. სიგანე 62 მმ. სიმაღლე 290 მმ. სამიზნე ხაზის სიგრძე 190 მმ. სამიზნის ტიპი დიოპტრი. წონა 3.2 კგ. მუშაობის პრინციპი თავისუფალი საკეტი. დამრტყმელი მექანიზმი ჩახმახური ტიპის. სროლის ტემპი 600 გასროლა წუთში. პრაქტიკული ტემპი 100 გასროლა წუთში. იარაღის ტიპი ბულპაპი. სამიზნე მანძილი 150 მ. საწყისი სიჩქარე 384 მ წამში. ჩვენი იარაღი გამოირჩევა სროლის დაბალი ტემპით. მისი საშუალო ტემპი არის 600 გასროლა წუთში. რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვაზნების ხარჯვითუნარიანობა შემცირდეს. გარდა ამისა, იარაღი გამოირჩევა სროლის შედეგად აგდება არ აქვს და აქვს ძალიან დაბალი გაფანტუიანობა. ჩვენი იარაღის სავარაუდო ღირებულება იქნება $500. ხეგლერ კოხი MP5-ის ღირებულება ადგილზე არის $1500. თუ არ ჩავთვლით მის ჩამოტანას, გამბაჟებას და ყველაფერი. აგრეთვე მის კომპლექტაციურ ნაწილებს. ჩვენთან დაამზადება რა თქმა უნდა უფრო იაფითაშდება და თან მით უმეტეს საკომპლექტაციო ნაწილების ჩამოტანას აღარ იქნება საჭირო. ჩვენს მიერ შექმნილი იარაღი არის ეხლა საბაზისო იარაღი. სამომავლოდ გადმოსაწევი ჩამკეტი, გადმოსაწევი გადავა მარცხენა მხარეს, რომ მარცხენა ხელით იყოს გადმოტენვა და არ იყოს ესეთი რთული გადასატანი. გაკეთდება ცაციებისთვისაც, რომ ისროლონ მარცხენა ხელით. შემდეგ დამაგრდება კოლიმატორის ტიპის სამიზნე. საშუალება გვეძლევა, რომ დავამაგროთ კიდე ლაზერის ტიპის სამიზნე, თუ იქნება რა თქმა უნდა მისი მოთხოვნილება.
საბაზისო მოდელის მიხედვით შეგვიძლია ჩვენ გადავაკეთოთ თვითონ კალაშნიკოვი ისინი რომლებიც არის შეიარაღებული შინაგან საქმეთა სამინისტროს და საჯარისო ფორმირებებზე. Anu, ავიღოთ ჩვეულებრივი კალაშნიკოვის რამა, რასაც არის დამშვებ სასხლეტი მექანიზმი, შეუცვალოთ ლულა და გადავიდეთ იმ ნატოს სტანდარტზე, რომელზედაც ჩვენი ვარაუდით აპირებს გადასვლა საქართველოს სახელმწიფო. Და ჩავსვათ 223 რემინგტონის ლულები. Să-i